საღამოშიდობისა თქვენ უყურებთ გადაცემა #ს დღევანდელ გადაცემას წავიყვანთ ჩვენ მარიამ ბოლქვაძე და მახაზ რეხვიაშვილი. გამარჯობა და გაგაცნობთ დღევანდელ #ებს. დღეს გადაცემის უდიდეს ნაწილს საქართველოს საგარეო პოლიტიკაზე საუბარს დაუთმობთ პატრიოტთა ალიანსის ლიდერმა ირმა ინაშვილმა. დღეს კვლევა წარადგინა, პარტიული კვლევის პრეზენტაცია გამართა და მოქალაქეებს სამ კითხვას უსვამდნენ. ემხრობით თუ არა მიუმხრობლობას, უნდა გამოცხადდეს თუ არა სააკაშვილი ბოკერიას რეჟიმი დანაშაულებრივ რეჟიმად და ემხრობით თუ არა რუსეთსა და სოხუმთა და ცხინვალთან პირდაპირი მოლაპარაკებების დაწყებას. ჩვენ დღევანდელ გადაცემაში ამ საკითხებზე ვისაუბრებთ, ანუ მაჭავარიანთან ყოფილი პრეზიდენტის მრჩეველთან საგარეო პოლიტიკისა და უსაფრთხოების საკითხებში, თუმცა სანამ გადავიდოდეთ ანოსთან და დავიწყებდით ამ საკითხის მიმოხილვას, მანამდე შეგვიძლია ვნახოთ ირმა ინაშვილის მიერ გაკეთებული პრეზენტაციის მცირე ვიდეო, ნახოთ ეს ვიდეო და დაგიბრუნდებით ეთერში. გამოკითხულთა 69%, ანუ 43,120 ბათუმელი მხარს უჭერს სამხედრო მიუმხრობლობას. გამოკითხულთა 75%, ანუ 47,750 ბათუმელი მიიჩნევს, რომ საქართველოს ერთიანობის აღდგენა შესაძლებელია მხოლოდ და მხოლოდ რუსეთთან სამშვიდობო პოლიტიკით და პირდაპირი დიალოგით სოხუმთან, ცხინვალთან, მოსკოვთან. გამოკითხულთა 64%, ანუ 49,280 ბათუმელი თვლის, რომ სააკაშვილ ბოკერიას მართველობა იყო დანაშაულებრივი რეჟიმი. ჩვენ ცხოვრობთ ტოტალური ტყუილის ატმოსფეროში. სულ სხვა განწყობებია საზოგადოებაში და ხალხში და სულ სხვა განწყობებს გვახვევენ თავს სააკაშვილები, ბოკერიები, მათი ფარველები და პატრონები, გულისხმობ კრამერებს და ბრაიზებს. ჩვენს კვლევაში მინიშნებული არის, იდენტიფიცირებული არის გამოკვლეული ობიექტი თავად პირადობის ნომრით, ტელეფონის ნომრით, მისამართით, ხელმოწერით. ასე რომ ეს კვლევა სატელეფონო გამოკითხვით იქნებოდა, ქუჩაში ვთქვათ შერჩევის პრინციპით თუ კარდაკარ პრინციპით, სიზუსტეზე პასუხისმგებლები ვართ იმდენად, რამდენადაც იდენტიფიცირება სრულად ხდება. ჩვენ დავბრუნდით ეთერში. ეს იყო მის ნაწილი პრეზენტაციის, რომელიც ირმა ინაშვილმა გამართა და საინტერესო ფრაზები იყო, რომ ტყუილში გვაცხოვრებენ. ბატონ ივანესთან გადავიდეთ და მოვისმინოთ მათი შეფასება. საღამოშიდობის ბატონ ივანე, გესმით ჩვენი ხმა? საღამოშიდობის, კი, მესმის. მე არ ვიცი, თქვენ გქონდა თუ არა საშუალება, რომ ეხლა ვიდეოსთვის გედევნებინეთ თვალი, რაც ირმა ინაშვილმა განაცხადა, დიდი ალბათობით გექნებოდათ ისედაც ნანახი დღის განმავლობაში. გვაინტერესებს, როგორ შეაფასებთ ამ კვლევას თქვენ თავად და რამდენად სანდოა ეს ციფრები, რაც დღეს პატრიოტთა ალიანსმა წარმოგვიდგინა? Ну, раньше ხა ისე გამოდის, რომ რეფერენდუმი ჩაუტარებია ბათუმში და ხა ეს მეთოდოლოგია, ეს ციფრები, რატომღაც ჩვენ უნდა დავიჯეროთ და უნდა მივიღოთ როგორც ფაქტი. ფაქტია, რომ კაბუტონ ინაშვილს აქვს თავის დღის წესრიგი, მას ყავს თავის ესე ვთქვათ აქტივი და აქვს უბრალოდ ის კითხვები, რომელიც მოსკოვში დაეწერებოდა თუ თბილისში. მე განსხვავებას ვერ ვპოულობ, იმიტომ რომ ეს არის უბრალოდ ის რუსული დღის წესრიგი, ეგრეთ წოდებული ჰიბრიდული ომის ნაწილი პროპაგანდისა და ინფორმაციის არასწორად მიწოდების, რომელიც კიდევ ერთხელ ვამბობ, არის მიზანი 2020 წლამდე მაქსიმალურად იმ საზოგადოების იმ ნაწილის, რომელიც დაბნეულია საერთოდ და ალბათ ეს მთავრობის და ოპოზიციის ბრალიც არის, რომ ისინი არ ესაუბრებიან ამ ადამიანებს თუ რა საგარეო ორიენტირზე არის საუბარი, რა ბენეფიტებია, რა შესაძლებლობებია სწორედ საქართველოს ევროატლანტიკურ ინტეგრაციაში და ხელშესახები პროგრესი უნდა აჩვენონ და არამხოლოდ აზელიტების დონეზე შეხვედრები ბრიუსელში და თბილისში. ამიტომ რა თქმა უნდა ინაშვილი სარგებლობს ამ ესე ვთქვათ ინფორმაციის ნაკლებობით და თვითონ კითხვის დასმაც ნებისმიერ გამოკითხვაში ხოლმე ამაზეა თბილისში ან ხوار მოგწონთ თქვა ეს ცუდი ამბები რაც ხდება და ხوار გინდათ რომ ომი დაიწყოს რუსეთმა, რა თქმა უნდა ეს არის ის რომელიც ხალხის ემოციებზე მუშაობს, მაგრამ ფაქტი თვითონ საკითხის დასმა აი იქნება ეს ანუ საქართველოს კონფლიქტებთან რუსეთთან მიმართებაში თუ წინა რეჟიმთან დაკავშირებით, მე მგონი თვითონ როგორც კითხვა დაისვა და იმ თავის ადამიანებს, რომელსაც ისაც ესაუბრება, მან ესე წარმოადგინა, რომ ეს აღნიშნავს, რომ ეს რეალურად ესეა, დარწმუნებულია სხვა კვლევები აჩვენებს
საწინააღმდეგო. საათაშორის ბატონო ივანე, ჩვენ ბათუმში მცხოვრებ ადამიანებს, ჩვენს ირგვლივ მყოფ, ჩვენს მეგობრებსაც ჰქონდათ შემთხვევა, როცა დაურეკეს ტელეფონზე და ისინი ამბობენ, რომ ის კითხვები, რაც ოფიციალურად დღეს დოკუმენტებში ეწერა, რომ ეს კითხვები დაუსვით მოსახლეობას, ინტერპრეტირებული იყო საკმაოდ, ამბობენ ისინი და მათ კითხვაში იგრძნობოდა პასუხი, რაც საკმაოდ დიდ უხერხულობას ქმნიდაო და მაგიტომ კითხეთ, რომ აი რამდენად სანდოა თქო აი ის შედეგები. მე არ მგონია სანდო იყოს მათ ზუსტად ის შეკვეთა შეასრულოს, რომელიც მათ აქვთ წინა საარჩევნო და ეს მე ვესწრებოდი კონფერენციასაც კაბოტონ ინაშვილი შემოვიდა თავის გადამღებ ჯგუფთან ერთად, ძალიან კარგად იცოდა სად მოვიდა, ვისთან მოვიდა, რისთვის მოვიდა, დაიცადა ის მომენტი, რომ სწორედ გაეკეთებინა ეს განცხადებები და ესეთი აგრესია ბატონი ბრაიზას ბატონი კრემეს წინააღმდეგ, რაც ჰქონდა, არაფერს არ ეფუძნებოდა, იმიტომ რომ რეალურად ესე იგი, რა ვიცი, ბოკერიას ითხოვდა და ბოლოში ეს ანტიდასალური პრორუსული გამოსვლა, რომელიც ხელი არავინ არ შეუშალა მან და ზუსტად იქიდან, რომ მან უნდა დაიწყოს მუშაობა იმისთვის, რომ თავისი დღის წესრიგი აქვს. მაგრამ ეს მოსალოდნელია, ჩვენ სამწუხაროდ აი ამ ცნობებს მოსახლეობის აღვივებს, რომ აი რუსეთი თუ არ შეურიგდებით და თუ არ დავემორჩილებით დაგვიპყრობს და გადაგულის და თქვენს არგენ, მაგრამ ეს ისტორიამაც აჩვენა მათ შორის ძალიან ბევრი ქვეყნების გამოცდილებამ, რომ რაც არ უნდა რუსეთს დაუყვაო, თუ მას დღის წესრიგი აქვს და შენ არ აქვს შენი ესე ვთქვათ მოკავშირეები არ ყავს, რომელიც შეუძლია თქმა აიმაღლოს და დაგვიცოს, როგორც დღემდე ხდება, უბრალოდ რუსეთ თავის იმპერიულ დღის წესრიგს ასრულებს და ამას აკეთებს. ბატონო ვანო, ჩვენი უმხრობლობის და ნეიტრალიტეტის და სხვა ფორმების უსაფრთხოება, როგორ უზრუნველყოთ მიმოხილვას, ასევე შევძლებთ დღევანდელ გადაცემაში, თუმცა მანამდე მე მინდა კითხვა დაგისვათ ასეთი კვლევების ჩატარების მიზანზე, იმიტომ რომ ჩვენ ხედავთ ახლა ბათუმი არ არის მაინდამაინც დიდი ქალაქი, ყოველდღე ხედავდით ქალბატონ ირმას, რომელიც ბათუმში ცხოვრობს ფაქტობრივად 50000 ადამიანი გამოკითხა ქალბატონ ირმა. ფაქტობრივად ბოლო რამდენიმე კვირაა ქალბატონ ირმა ბათუმში ცხოვრობს, უამრავ ადამიანთან ერთად მოძრაობს, მათ შორის დაცვის წევრებთან. უდიდესი რესურსი დაიხარჯა მოკლედ იმაში, რომ პატრიოტთა ალიანსს ეს ჩაეტარებია, ნუ ჩვენ არ გვქონდა არ შეგვიძლია ამაზე საუბარი, ეს რესურსი საიდან მოვიდა, ხო, ნებისმიერ შემთხვევაში ეს ქნება შარლატანობა ამაზე საუბარი, მაგრამ რა შეიძლება ემსახურებოდეს მსგავსი კვლევების ჩატარება, ხომ არ არის მაგალითად ხელისუფლებისთვის სასარგებლო, რომ მათ შეძლონ საგარეო პოლიტიკური ორიენტირის შეცვლა და ვინ შეიძლება მსგავს კვლევებზე ხარჯავდეს საკუთარ რესურსს, როგორი კვლევაც ჩვენ ახლა ვიხილეთ? Ну, ხელს არ უშლის ხელისუფლება არამარტო კვლევების ჩატარებაში, არამედ ზუსტად იმ პროპაგანდაში, რომელიც ჩვენ გვესმის ინაშვილისგან და ის მიტინგები და ის შეკრებები, რომელიც ტარდება, ძალიან ბევრ ზიჭებს, რომ როგორ ხდება მის ორგანიზება და რა ფინანსური რესურსი და თუ გასოთ ოპოზიციის შეკრებებზე რამხელა პრობლემები ექნება ოპოზიციას, რომ მობილიზაცია გააკეთოს თავისი ადგილობრივი აქტივის რეგიონებში და იმ სატრანსპორტო საშუალებების პრობლემებს ამდენ პრობლემას უკვე, მაგრამ ინაშვილს ეს პრობლემა არ ექნება. რა თქმა უნდა, აქ ქართულ ოცნება ცეცხლზე თამაშება, იმიტომ რომ უბრალოდ მათ შორის ეს ბოლო განვითარებული მოვლენები გავრილოვის ჩამოყვანა ექნებოდა, თუ მათ შორის ეს ბოლო ლავროვის და ზავკალიანის რაღაც გაუგებარი ფორმატი და უცნობი თემები და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, 20-20-ის წინ ოცნებაც აქვს პრობლემა, რომ თავის ამჩევლინეს დაკარგა, შეავსოს ეგრეთ წოდებული იმ მამონჩევლით, რომელიც პრინციპში ინაშვილისკენ იმხრობა და რაღაც ფორმით, რა თქმა უნდა, ეს გამოჩნდა ესე. მაგრამ კიდევ ხომ ამბობ, ინაშვილს ისა თავის დღის წესრიგი აქვს, ეს დღის წესრიგი არის ძალიან კონკრეტულად დაკავშირებული ანტიდასალურ პრორუსულ, რომელსაც დაარქვეს ატომას პატრიოტთა ალიანსის დღის წესრიგი, ეს პატრიოტობა მიისაკუთრეს და უბრალოდ ძალიან კონკრეტულად თავაზობენ იმ პრორუსულ ესე ვთქვათ გზავნილებს, რომელსაც უკან უბრალოდ არაფერი არ დგას გარდა იმისა, რომ ქვეყანა ესე ვთქვათ დაიყოს იმ საზოგადოების იმ ნაწილებად, რომელიც უბრალოდ ერთმანეთს და შეეწინააღმდეგება და ჩვენ 90-იან წლებში ვნახეთ. და ძალიან საშიშია და ამიტომ ხელისუფლება ცოტა სერიოზულად და მოეკიდოს გავს ესე ვთქვათ აქტივობებს, ვიდრე წაახალისოს და ესე ვთქვათ
ითანამშრომლოს ხოლმე მათ განსაკუთრებით ორგანიზაციაში ამ თუ იმ კონკრეტული ორგანიზაციების. ბატონო, ანუ მიუმხრობლობასა და ნეიტრალიტეტზე რო ვისაუბროთ ზოგადად, ანუ ბევრჯერ გამოიყენეს ეს სიტყვა. ზოგადად რო ვთქვათ, რა განსხვავება არის ამ ორ მცნებას შორის და შესაძლებელია თუ არა მოხერხდება თუ არა საქართველოში ან ერთის ან მეორეს დანერგვა? რომ აუხსნათ მაყურებელს. ეჩიტა არის ტერმინი ერთეგივეა, ფაქტობრივად აქ ორი ფორმატი არსებობს: პოლიტიკური მიუმხრობლობა და სამხედრო მიუმხრობლობა, ნეიტრალიტეტი, რომელიც პრაქტიკა არსებობს, მაგრამ ეს პრაქტიკა აჩვენებს, რომ ჩვენ რუსეთთან როცა ვსაუბრობ, ძალიან იშვიათად მომხდარა რუსეთის თავისი ვალდებულების შეუშურებია. 38-39 წელსში ბალტიის ქვეყნებმა, მათ შორის დანემი და ისლანდიამაც და ნორვეგიამაც გამოაცხადა ნეიტრალიტეტი, მაგრამ 29 წელს იმ პაქტით, რომელიც გერმანიასა და საბჭოთა კავშირში შედგა, ფაქტობრივად მათ დაკარგეს თავის დამოუკიდებლობა. შემდგომი არსებობს სხვადასხვა მოდელები, მათ შორის ავსტრია, სადაც რუსეთი იძულებული იქნა დასავლეთის ეწოლის გამო გასულიყო ავსტრიიდან, მაგრამ მოითხოვა ავსტრიისგან ეგრეთ წოდებული მიუმხრობლობა, ნეიტრალური სტატუსი და ეს ფორმატი არსებობს მრავალმხრივი, რომელიც შეთანხმდებიან კონკრეტული ქვეყნები, როგორც ავსტრიის შემთხვევაში იყო, არსებობს ორმხრივი, რომელიც რუსეთი აიღო მაგალითად ფინეთთან თუ სხვა ქვეყნებთან, იმიტომ რომ ომის პირობებში იყვნენ და იქ არ არის სამხედრო მათი ესე ვთქვათ ბაზები განლაგებული, როგორც ეს არის საქართველოში თუ მოლდოვაში, და ასევე არსებობს გაეროს დეკლარაცია, რომელიც მაგალითად თურქმენეთის შემთხვევაში მინ დეკლარებას აკეთებს, მაგრამ მაინც ის ქვეყნები, რომელიც მათ წინააღმდეგ გრამი აგრესიას აპირებს, ვალდებულებას იღებენ რუსეთი მათ შორის უზბეკეთთან სხვასთან, რომ ამ თავდაუსხმელობაზე ხელს აწერენ. ჩვენთან მიმართებაში რაც შეიძლება არის საინტერესო მოლდოვის მაგალითი. მოლდოვა 94 წელს მოაწერა ეგრეთ წოდებულ ნეიტრალიტეტს, მათ შორის კონსტიტუციაში მე-11 მუხლიც კი აქვს სპეციალურად ამისთვის განსაზღვრული, მაგრამ არაფერი არ შეიცვალა კონფლიქტის მოგვარების თვალსაზრისით, პოლიტიკური სტაბილურობის თვალსაზრისით. იქ განლაგებულია მე-11 არმია პრედნესტროვიეში, ქართულად მესტრისპირეთში, იმდენი დიდი ხანია ეს კონფლიქტი, სადაც აღარ ახსოვს. და ასევე ჩვენ მიმართებაში რუსეთი თავს დაგვესხა 2008 წელს, რაც ამ ხა ინტერპრეტირება მოხდა ისრაელმა, მაგრამ ფაქტია, რომ მოხდა ინტერვენცია, სამხედრო შემოჭრა და სამხედრო ბაზები არის განლაგებული. აი მარტივად რო ვთქვა რა, თუ კაბოტუნი ინაშვილი საუბრობს ესე ვთქვა ეგრეთ წოდებულ ნეიტრალიტეტზე საქართველოს, აი საქართველოს თუ გამოაცხადა, რუსეთი თვითონ არ არის ამის ინიციატორი, რუსეთს აქვს, იმიტომ არა, იმიტომ რუსეთს აქვს ორი ძალიან ძლიერი სამხედრო ბაზა აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის ტერიტორიაზე, ცხინვალის რეგიონში, რომელიც ერთიანი სამხრეთ კავკასიის თავდაცვის სქემაში სომხეთთან და რუსეთის ტერიტორიასთან დაკავშირებით არის მიმართული ნატოს წინააღმდეგ და კავკასიის უსაფრთხოებასთან მიმართებაში. ჩვენ როგორ ნეიტრალიტეტს ვაცხადებთ, რომ ამ ორი რეგიონ ოკუპირებული რეგიონების გარეშე უნდა გამოაცხადოთ ნეიტრალიტეტი? თუ უნდა გამოაცხადოთ თლიანად, მაშინ რუსეთმა უნდა გაიყვანოს ეს ჯარები და საერთოდ გადავიდეს კავკასიის მთების იქეთ. როგორ წარმოგიდგენია? ბატონო, ანუ თან კითხვა იმაში მდგომარეობს, რომ როდესაც რუსეთზე საუბარი, რუსეთი ამბობს, რომ ჩვენ ვცნობთ საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას, ოღონდ ვცნობთ აფხაზეთსა და ოსეთის გარეშე, ხო? შესაბამისად, როდესაც საუბრობთ იმაზე, ნეიტრალურად გვაღიარებს რუსეთი თუ ნატოს წევრ სახელმწიფოდ, საუბარია საქართველოზე გარეშე იმ ოკუპირებული ტერიტორიებისა, რომლებიც ჩვენ ახლა გვაქვს და ასეთ ვითარებაში, როდესაც ჩვენ ვართ ფაქტობრივად ღია სამხედრო დაპირისპირებაში, ხო, რუსეთის ფედერაციასთან, რამდენად ნორმალურია მაგალითებად ისეთი სახელმწიფოების მოყვანა, რომლებიც 200 წლის წინ გახდნენ ნეიტრალურები, გახდნენ მაშინდელი წამყვანი აქტორების შეთანხმების შედეგად? თუ მართლა მოხდა ისე, რომ საზოგადოება ჩამოყალიბდა ნეიტრალიტეტზე ან სამხედრო მიუმხრობლობაზე და მართლა ეს გადაწყვიტა საქართველომ, რომ ამ გზით წავიდეს, ვინ იქნება საქართველოს უსაფრთხოების გარანტი მაშინ? თქვენ მართალი ბრძანდებით, უბრალოდ რუსეთი სიტყვაზე ზუსტად იმაში მდგომარეობს, რაც კაბოტონი ირმა ხადაგებს, იმიტომ რომ რუსეთს ამ მოცულობის შეხება არ უნდა. აფხაზეთი და ოსეთი ეგრეთ წოდებული ოკუპირებული ტერიტორიები მას აღიარებენ და მოკიდობს. ბოლო 11 წელია ვიჩიჩინებს, რომ თქვენ უნდა აღიაროთ ახალი რეალობა. ნებისმიერი საუბარი რუსეთთან ოფრი ფორმატში ხდება ამ ხო? მოლდოვის მაგალითი ძალიან მნიშვნელოვანი. პირდაპირ აჩვენებს, რომ არაფერს არ აქვს ნეიტრალური სტატუსი.
და უფრო მეტ პრობლემას უქმნის, მათ შორის შიდა უსაფრთხოების და სტაბილურობის თვალსაზრისით გასოთ, რაც მოხდა, კომუნისტების მოყვანა, პრორუსული ძალების მოყვანა და რა თქმა უნდა, ისიც რომ ზუსტად ამაში მდგომარეობს, რომ რუსეთთან რუსეთს არ უნდა, რუსეთი არ აწევს ელემენტარულ თავდაუსხმელობის შესახებ ხელშეკრულებას. რუსეთი სამხედრო ბაზებით გვემუქრება და იმ ძალებით, რომელიც არის მიმართული საქართველოს წინამძღვრ. ერთადერთი შემაკავებელი ფაქტორი არის სწორედ საქართველოს და დასავლეთის ქვეყნებს შორის თანამშრომლობა, ჩვენი მთავარი სტრატეგიული პარტნიორი ამერიკის შეერთებული შტატები, რომელიც ძალიან კარგად იცის რუსეთმა, რომ არ უნდა მასთან კონფლიქტი. ამერიკის შეერთებული შტატები 2008 წელსაც აჩვენა, რომ მათ გადადგეს ის ნაბიჯი, რისაც შემდეგაც რუსეთმა თბილისის აღების გეგმები შეცვალა. მე მაშინ აქტიურად ვეკავი ჩართული საგარეო პოლიტიკურ საქმიანობაში და ძალიან კარგად მახსოვს რა ხდებოდა 2008 წელს თბილისში ვეკავი საგარეო საქმეთა სამინისტროში და რუსეთის გეგმები ჰქონდა და თუ არა ჩვენი მოკავშირეების ერთიანი პოლიტიკური, დიპლომატიური თუ სამხედრო კონკრეტული სიგნალები და ესე ვთქვათ კონკრეტული მანევრები, რუსეთი ძალიან პირდაპირ აპირებდა აგრესიის განხორციელებას საქართველოს დედაქალაქის წინააღმდეგ. ამიტომ ეს არის ის მოცემულობა, რომელიც უნდა გამოვიდეთ, რომ რუსეთს თქვენ თუ დამისახელებთ რომელიმე სამშვიდობო ინიციატივა, რომელთაც ის გამოვიდა კონფლიქტების მოგვარებიდან, საქართველოსთან ურთიერთობის მოგვარებიდან, ეს არ არსებობს. და ამიტომ ინაშვილის მიერ ამ საკითხის ეს დაყენება, უბრალოდ ეს არის მართლა მოწყობა მოსახლეობა, რუსეთი ხარაპირებს ამას. რუსეთის არ აქვს გეგმებში ეს ორი დამოუკიდებელი ჭალებში სახელმწიფო, ოკუპირებული ტერიტორიები, ესე ვთქვათ, მათი აღიარება უკან წაიგოს, სამხედრო ბაზები გაიყვანოს, მაშინ რის ნეიტრალიტეტს ვაცხადებთ? ჩვენ ისედაც არ გვაქვს გამოცხადებული, თავდასხმას არ ვაპირებთ და ხელი დეკლარირებული გვაქვს არაერთხელ საერთაშორისო ფორუმზე, რომ მზად არის და მათ შორის ქმედება, რომელიც საქართველოს არაერთხელ გამოჩერა, ის ნეიტრალურია ნებისმიერი კონფლიქტის მიმართ, რომელიც რეგიონში არის და რუსეთს თუ სხვა ქვეყნებს ასე ვთქვათ მოიცავს. და ის რომ ჩვენ ნატოსთან თანამშრომლობთ, სწორედ ჩვენი უსაფრთხოების უზრუნველყოფის თვალსაზრისით თანამშრომლობთ, რომ რუსეთის ერთადერთი ძალა, რაც ესმის მას, არის შეკავება და არ უნდა მას კონფლიქტი ამერიკის შეერთებულ შტატებთან და ჩრდილოატლანტიკურ ალიანსთან. და რა თქმა უნდა, მას ეს ძალიან კარგად ესმის, იმიტომ რომ ის ფინანსური და ეკონომიკური სანქციები, რაც უკრაინის ყირიმის ოკუპაციის შემდეგ მოხდა, მას არ უნდა შემდგომი გართულები, მას არ აქვს ეს რესურსი და გეოპოლიტიკურად მან აფხაზეთში და ცხინვალის რეგიონში ორი ბაზის შექმნით ფაქტიურად თავისი გეოპოლიტიკური სამხედრო მიზნები შეასრულა. როგორ ფიქრობთ, უკან წაიგებს ამას და ჩვენ რის უნდა გამოუცხადოთ ნეიტრალიტეტი? საკუთარ თავს თუ კალბატონ ინაშვილს? ბატონ ვანო, და არის ძალიან ერთს დავამატებ, რომ კალბატონ ინაშვილის აი ამ манипуლირება აჭარით, ბათუმით და თემებით, რომელიც აი რუსეთთან არის, ეხლა ის ურთიერთობები, რაც არსებობდა საბჭოთა კავშირის პერიოდში, ამით манипуლირება, როდესაც აი რაღაც შემოაქვს რაღაც სხვა ელემენტები ამ ურთიერთობაში, ну рисквис акетებს ამას. აი ეს არის ძალიან კონკრეტულად რუსული გზავნილი, რომ აჩვენოს სწორედ კონკრეტული, რომ აჭარა არის მოწყვლადი, ეგრეთ ვთქვათ, ანტიდასავლური და პრორუსული განწყობის. ეს ხო ესე არ არის? ბატონ ვანო, უნდა გითხოთ აუცილებლად, დღეს ირმა ინაშვილმა ეს ხაზგასმით თქვა, რომ აჭარაში შეგროვებული 75000 ხმა და დანარჩენ რეგიონებში, რასაც შეაგროვებენ, წარადგინება პარლამენტსო და ეს რაღაცა მკაფიოდ იყო ნათქვამი, რაღაც თითქოს პარლამენტში წარდგინება აი ამ კვლევის რაღაცა დიდმოლოდის აჩენს. გვითხარით თუ შეიძლება საზოგადოებისთვის რო იყოს ნათელი, რას შეცვლის საერთოდ ამ კვლევის პარლამენტისთვის წარდგენა? აქვს თუ არა საერთოდ ამ კვლევას რაიმე ძალა? კალბატონ ინაშვილი თავაზობს რა თავის რეალობას, თავის ესე ვთქვათ ხედვას, ნარატივს, რომ აი მე მივიტან ამ ნახმოწერას. კიდევ თქვა, მაშინ სახელმწიფომ უნდა ჩაატაროს ეს რეფერენდუმი, თუ ესეთი მძიმე სიტუაცია არის, რასაც კალბატონ ინაშვილი ეძახის, რომ 60%-ზე მეტი აჭარაში, ბათუმში, დანარჩენ რეგიონებში, ნუ მაშინ კიდევ თქვა, აი ამ თავის დღის წესრიგის შემოტანა უნდა ქართულ პოლიტიკურ დისკურსში, ხო, ამაზეა საუბარი. აი ანუ ვერ დაგეთანხმებით რეფერენდუმზე ჩავატაროთ. არ არის ხო ასეთი საკითხები რეფერენდუმზე გადასაწყვეტი? ჩვენ ხედავთ Brexit-ის მაგალითს ყოველდღიურად, რას უშვება
სახელმწიფოებს საგარეო პოლიტიკის და უსაფრთხოების პოლიტიკის სფეროებში, როდესაც პოპულისტური პარტიები მანიპულირებენ და მე ისეთ შარში ეხება ხოლმე სახელმწიფო, როგორც ეხა გაერთიანებული სამეფო. ეს ამაზე მუშაობს, იმიტომ ეს ერთი რუსული გეგმა არის ხა. აცავდა გაბატონა იმის მისი იდეოლოგიური თუ ესე ვთქვათ პოლიტიკური რესურსი რუსეთზე არის დამყარებული, რაც ხა მან ესე გადაწყვიტა. და ეს ზუსტად იცის, რომ აი ამ განწყობებით მანიპულირება, აი ამ ციფრებით მანიპულირება, აქტიური ამომრჩევლის თუ აი ეს არის, რომ ზუსტად იმის გამო, რომ ქართული ოცნება დაკავებული ისო 9-წლიანი, ესე ვთქვა, რა ვიცი, აჩრდილების დევნით, იმის მაგერო ძალიან კონკრეტულად საქმე აკეთოს და კონკრეტული შედეგები დადოს, რა თქმა უნდა, ამით ის სარგებლობს და ეს საკითხი შემოიტანოს მათ შორის რეფერენდუმის, მათ შორის ამ საკითხების ეს წარმოჩენს, ეს ხო ამაზე ხმა ჩვენ საუბრობთ ამაზე, ხო ეს უნდა, ხო ხალხო. და ეს არის, რასაც ისაკეთებ, იმიტომ რომ მართლა ჭიქაში ქარიშხალის შექმნა არის ის, რომელიც მას უნდა წარმოაჩინოს, როგორც ესე ვთქვა, ის ტალღა, რომელიც არის შეუჩერებელი, ეს ხო ესე არ არის და ამიტომ არ ძალიან მნიშვნელოვანი, რომ ყურადღება მიიქცევა მთავრობამ, ხელისუფლებამ, რა უნდა ალბათოს, რა დღის წესრიგს თავაზობს და თავისი დღის წესრიგი შესთავაზოს, რომელიც საქართველოს მოსახლეობისთვის გასაგები იქნება, ვიდრე 9 წელი. ბატონო მანო, კიდევ ერთი კითხვა, რომელიც მაქვს ამ საკითხთან დაკავშირებით, შეეხება დაშვების დონეზე, აი რომ დავუშვათ, რომ ციფრები, რომელიც ირმა ინაშვილმა გამოაქვეყნა, არის მართალი და ქართულმა პოლიტიკამ გაეხადა პოპულარული საქართველოს მოსახლეობაში და გაეგებინებინა, გაეზარდა ცნობიერება იმისა, თუ რატო გჭირდება ნატო და ევროკავშირი, განიცადა კრახი, ხო, ამ შემთხვევაში, თუ დავუშვებთ, რომ ეს ციფრები მართალია. მაშინ როგორ მოხდა ეს? სად დავუშვით შეცდომები? იმიტომ რომ ნებისმიერ შემთხვევაში ახლა მესმის, რომ შეიძლება ირმა ინაშვილი ციფრებით მანიპულირებდეს, მაგრამ რაღაცა ხარვეზე ამკლებითაც კი, რომელსაც შეიძლება ვენდობოდეთ ან ვერ ვენდობოდეთ, რაღაცა ხარვეზი ქართულ პოლიტიკაში ამ მიმართულებით სახელმწიფოს პოლიტიკაში შეინიშნება. ერთი მხრივ და მეორე მხრივ ირმა ინაშვილის განცხადება თავდაცვის ბიუჯეტის შემცირებასთან დაკავშირებით, ანუ ქალოტონ ირმა ინაშვილი გარდა იმისა, რომ საუბრობს, რომ არ უნდა ვიყოთ არცერთი სამხედრო ალიანსის წევრი, ამავდროულად საუბრობს, რომ ჩვენი ჯარიც არ გვჭირდება იმ ხელა, რომლითაც საკუთარ თავის უსაფრთხოებას უზრუნველყოფთ, იმიტომ რომ და სოციალურ პრობლემებზე უნდა დაახარჯოთ ბიუჯეტის ის ნაწილი, რაც მიმართული არის სამხედრო თავდაცვის გაძლიერებისთვის. მე წარმომიდგენია, როცა პატრიოტ ალიანსში მსჯელობენ უსაფრთხოების პოლიტიკაში, რუსეთს ომს ხოვერ მოუგებთ, აბა, ასეთი არგუმენტი საუბრობენ ხოლმე ალბათ. ჩვენ არ ვაპირებდით, არ ვაპირებთ ეს რუსეთმა და ინტერნეტულად გეგმა აქვს შემუშავებული იმ ტერიტორიების, რომელიც ეს კიდე თქო, ეს მისი იმპერიული გეგმებია, გეოპოლიტიკური გეგმებია, ეს ტერიტორიების შტანთქვა არის ის, რასაც ჩვენს უკრაინამაც განიცადა ეს უკვე გროძებული ნოე რუსეთის შექმნის თვალსაზრისითაც და ის, რაც მას ასევე გეგმები აქვს ბალტიის ქვეყნებთან მიმართებაში თუ ჩვენთან მიმართებაში თუ ცენტრალური აზიის მიმართულებით, ეს უბრალოდ თაროებზე შემოწყობილი. ქაბადო ინაშვილი ახალი არ არის. ესეთი, ესე ვთქვათ, პოლიტიკოსები ჩალებში შექმნილი, რუსეთს ყავს თავის მოკავშირეებით მოლდოვაში, უკრაინაში, ბალტიის ქვეყნებში, სხვადასხვა წარმატებით გამომდინარე იქიდან, რამდენად თავრობა არის, ვთქვათ, აქტიური და წარმატებული, აღწევენ აი ამ წარმატებას პოლიტიკურ დისკურსში თავის აკითხების წამოწევის და დღის წესრიგის, ესე ვთქვათ, კორექტირების შესაძლებლობები, რომელიც გერმანიაშიც კი ბალტიის ქვეყნებზე აღსაუბრობ და მათ შორის ძალიან ბევრ ქვეყანაში, საფრანგეთში გასოთეს ლეპენის თემა და ასე შემდეგ. ეს არის ის, რასაც ახლა ჩვენ ქაბატონ ინაშვილებს არ მოიწონს, მაგრამ ეს არის ის, რაც რუსეთს იდეოლოგიურად ისეთანხმებს. ეგრეთ წოდებული პატრიოტული რაღაცა ევრაზიული ფასეულობების, ანტილიბერალური ფასეულობების, იმიტომ რომ აქ ამ ყველა ბოდიში და ამ კამპოჩი ბოკერია და ნაც მოძრაობის 9-წლიანი რეჟიმიც აურია, რომ აი სრულად აურიოს ადამიანებს, ხო, ანუ საერთოდ გზაკვალი რაზე არის, ხო, საუბარი, ანუ პირდაპირ ასოცირება უნდა იყოს დასავლეთის 9-წლიანი რეჟიმი. ამიტომ ეს არის ის დისკურსი, რომელიც აი სწორედ ცნობილია როგორც დღის წესრიგის განსაზღვრა, ეგრეთ წოდებული ფრეიმინგი. ის რასაც რუსეთი აკეთებს, ის ძალიან სერიოზულად მუშაობს ამაზე და ქაბატონ ინაშვილი ამ არც მალავს, რომ ეს არის მისი, ესე ვთქვათ, დასაყრდენი იდეოლოგიური თუ ბატონო ანო აქ აუცილებლად უნდა გკითხოთ,
გასაგებია რომ ქალბატონ ირმას აქვს უფლება რომ აღარ კლევა ჩაატაროს, მაგრამ როცა ამ კლევის შინაარსი არის მანიპულაცია და ისე წინააღმდეგება ქვეყნის რაღაც გაცხადებულ კურს, რომ ჩვენ გვინდა ნატოში ინტეგრაცია, შესაძლებელია თუ არა თეორიულად მაინც რომ ვთქვათ, რომ ირმა ინაშვილს სამართლებრივად მოუთხოვოთ პასუხი ამაზე, როცა ის მანიპულირებს ამ თემით? სამართლებრივად არა, პოლიტიკურად უნდა დისკუსია შევიდეს, არა მარტო ესე ვთქვათ ოპოზიცია, არამედ თვითონ ხელისუფლება. ხელისუფლება არ შედის ინაშვილთან და პატრიოტ ალიანსში, ალიანსთან არგუმენტებში. ის ფაქტიურად ისმენს მათ ლანძღვას. გუშინდელი ამის მაგალითი იყო, როდესაც ადამ აშენია ესე ვთქვათ თავზე დაახურა, ხო, ქართულ ოცნებას ყველაფერი და კოლაბორაციონიზმისკენ ესე ვთქვათ მიუთითა მას ოცნებასა და აი კიდევ თქვა, ეს არის ის, რასაც თუ გადახედავთ ევროპის თუ პოსაბჭოურ ქვეყნების, ამას აკეთებს ძალიან ბევრი პოლიტიკური ძალა, რომელიც რუსეთთან იდეოლოგიურად და გეოპოლიტიკურად შეფხედულობით ახლოს გას, რაც ზინაშვილი არ მალავს. უბრალოდ ეს არის ცდელობა, ხა კიდევ თქვა, როგორ ფიქრობ მე, წარმოუდგენლად მიმაჩნია, რომ 50,000 ადამიანი ესე გამოკითხვა და უმეტეს ბათუმში, მეტუმეტეს რომელიც ახლა ჩვენც ბათუმში დროს გვაქვს ესე ვთქვათ გატარებული საუბრები გვაქვს უამრავ ადამიანთან, განწყობები არის პირ ჩვენ წინა გადაცემებში ქონდა გამოკითხვა ნატოს შესახებ და გამოკითხული ადამიანების მოქალაქეების 95% შეიძლება უხეშად ასე ვთქვათ მომხრეა ჩვენი ქვეყნის ნატოში ინტეგრაციის და ნატო აკაურობას. ბატონო, თქვენ ახსენეთ ეს ძალიან ბევრი ისეთი კიდევ მანიპულირება ხდება და აი ცემების შემოტანა, მიუმხრობლობა, ნეიტრალიტეტი, რუსეთთან ურთიერთობის, როგორც რუსეთი თვითონ ისე დაალაგება. კითხვის დასმასაც მნიშვნელობა აქვს, ხო, მე თვითონ მკითხავ, რომ თქვა გაუკაველი ტერმინოლოგიის თავზე მოხვევა და ინფორმით მიწოდება და კითხვის დასმა, რომელიც გაუგებარია მოსახლეობის. მე ძალიან მინდა ნეიტრალიტეტი, უბრალოდ რეალისტურად რო შეხედო ამ გადმოსახედიდან, შეიძლება თუ არა როგორც ქვეყანას. ეკოგიეთ ცალკე საკითხია. ერთი კითხვა მინდა კიდე დაგისვათ. ისეთ რა, შეხედოთ ერთს მეტყვი, თქვენ სწორად აღნიშნეთ. ვაიგოთ ინაშვილის კითხვა არის და იმ ქვეყნებში სადაც იგივე მსგავსი ესე ვთქვათ გამოკითხვები კეთება, დარწმუნებულია ეს ერთი და იგივე ადგილას არის შექმნილი, დაწერილი კითხვები ზუსტად ინფორმით და ადგილობრივ ესე ვთქვათ რეალობაზე მორგული. ნუ კიდე რა, ეს არის ის რეალობა, რაში ჩვენ ცხოვრობთ, არა მარტო ჩვენ ევროპა ცხოვრობს. საფრანგეთი, გერმანია, ბალტიის ქვეყნები, უკრაინა, პოსაბჭოური ქვეყნები, რომელიც არიან დასავლეთთან დაახლოებული და არიან ამის ნაწილი, ჩვენ უბრალოდ შორსავთ რაღაც ფორმით, მაგრამ ჩვენ ვართ ნაწილი ამისი. ჩვენ უფრო აქტიურად და უფრო ეფექტიანად შეგვიძლია ვიყოთ ამის ნაწილი, რომ მეტი სარგებელი და მეტი ესე ვთქვათ აღიარება მოვიპოვოთ, იმიტომ რომ ეს ხელისუფლების პრობლემაა. ხელისუფლებაც სუსტია, მაშინ ინაშვილები არიან ძლიერები ეს წესრიგი შექმნით. ბატონო, თქვენ ახსენეთ პარლამენტში ირმა ინაშვილი როგორ ეკამათებოდა ქართულ ოცნებას და ქართულ ოცნება ფაქტობრივად არიღებდა ხმას. ანუ თუ ამ უკიდურესად პოლარიზებულ პოლიტიკურ გარემოს ავიღებთ სათვალავში და შევხედავთ, რომ პროდასავლური და პროევროპული კურსი ამ ქვეყნის გახდა დასაცავი ნაციონალური მოძრაობის და ევროპული საქართველოსი, ავტომატურად ამ პოლარულ გარემოში რატომღაც აღიქმება, რაღაცა მიკუთვნება ხდება ამ კურსის ამ ორ პარტიასთან და ქართული ოცნება არაფერს არ აკეთებს იმისთვის, რომ თვითონაც პოზიციონირებდეს როგორც პროდასავლური და პროევროპული პოლიტიკური გაერთიანება. არასაც აკეთებს არ არის საკმარისი. დიახ, და თან ჩვენ ხედავთ, რომ აი ადრეც იყო, ხო, აი შევარდნაძის დროს აი ესეთეში შევალთ და დავიბრუნებთ აფხაზეთ, მერე მიშა შეხვდა პუტინს და ველოდით რომ დავიბრუნებდით აფხაზეთ, ვერ დავიბრუნეთ და ზუსტად იმავე წრეზე მივდივართ. რა ინტერესი აქვს ქართულ ოცნებას, რომ აი ეს მართლა პრაგმატული და ერთ-ერთ ყველაზე წარმატებული, რაც გაუკეთებია საქართველოს, ანუ საგარეო პოლიტიკა გახადა ნაციონალების და ევროპული საქართველოს კუთვნილება და თვითონ არ ასოცირდება მასთან. იცით, აი მართლა თქვენი კითხვაში პასუხიც არის, ხო, რეალურად რომ ცნაურია, ხო, რეალურად როგორ უნდა აჯობოს ოპოზიციამ, რომელიც იყო და ერთ-ერთი გამძლებელი, რომელიც ეს პრეზიდენტ შევარდნაძის დროს დაიწყო ძალიან აქტიურად, ბატონმა დამსახურდა ამის პირველი ესე ვთქვათ განცხადებები გააკეთა და რეალურად ჩვენ გასულთ ალბათ ის მოსწრეც ვართ, რომ როცა რთულად იყო საქმე, შევარდნაძე მათ შორის საუბრობდა ნეიტრალიტეტზეც და სტატუსზეც, მაგრამ ამ რუსეთს ძალიან კონკრეტული გეგმები აქვს და ამ საქართველოს, მას უნდა ტერიტორიები საერთოდ, მას უნდა რუსეთის
წარმატებული ქვეყანა, როგორც იყოს ჩვეულებრივი, ესე ვთქვათ, ტერეფანი მისი თვირთებისა და მისი, ესე ვთქვათ, ინტერესების გასატარებლად, იმიტომ რომ მან ძალიან კარგად იცის საქართველოს პოტენციალი და ქართველი ხალხის პოტენციალი და მიაჩნია, რომ უნდა ყავდეს, ესე ვთქვათ, ჩაკეტილ, ესე ვთქვათ, სივრცეში. ამას აკეთებს საუკუნეები. ის, რომ ქართული ოცნება დღის წესრიგში უნდა გმინდეს საგარეო პოლიტიკურს, რომელიც პირველ რიგში თავის ადგილობრივ წარმომადგენლებთან ერთად რეგიონებში აქტიურად უნდა ესაუბრებოდეს მოსახლეობას და ინ საინტერესო გახადოს და დაანახოს რეალური შედეგები და რეალური, ესე ვთქვათ, ნაბიჯები და რეალური პერსპექტივები, ეს არის რთული, მაგრამ ეს შესაძლებელია. ამის ყველა შესაძლებლობას ეძლევა ჩვენი ნატოელი პარტნიორები და მათ შორის ევროკავშირი, ჩვენ ამას არ ვიყენებთ, იმიტომ რომ თუ დააკვირდები ბოლო წლების განმავლობაში დღის წესრიგი არის ერთი და იგივე, ბიძინა, მიშა, ნაცები, კოცები. გაუგებრობაში ეს ხალხი ხო რეალურად და ეს ინაშვილი ამით ისარგებლობს და შემოაქვს უბრალოდ კიდევ თქო იდენტურია ის კითხები, რასაც ინაშვილი სვევს, რასაც სვავენ გერმანიაში, უნგრეთში, ბალტიის ქვეყნებში, უკრაინაში, მოლდოვაში თუ სხვა. მათ განსხვავებულად სახელები იცვლება, საქართველო და მოლდოვა თუ სხვა. ამიტომ აი ეს არის ის სიგნალები, რომელიც სახელმწიფომ და მთავრობამ ძალიან სერიოზულად უნდა მიიღოს და არ ეჭიდაოს ამ ოპოზიციას ამ თემებზე, არამედ უბრალოდ ჩამოყალიბდეს, იმიტომ რომ მათ შორის ახლა წარმოიდგინეთ ის კონფერენცია, რომელიც ჩატარდა თბილისში, სადაც ბატონი პრემიერი და ბატონი ბრაიზას გარდა ძალიან ბევრი სხვა ადამიანი, ყოფილი ნატოს გენერალური მდივანი, შტაბის, გენშტაბის უფროსი, მთავარი ამერიკის შეერთებული ძალების ძალების ხელმძღვანელი, ელჩები, სახელმწიფო დეპარტამენტის წარმომადგენლები, ამის ყველაფრის გოიმის პენტაგონის წარმომადგენლები, ევროპელი ლიდერები, ამის ყველაფრის მომსწრე გახდნენ და ქართული ოცნება ეგ არც იყო და შემდგომში განცხადებაც კი არ გაუკეთებია. ერთადერთი რაღაც გაუგებრობა მოვისმინეთ, რომ თურმე ხალხს ესე არ უნდა მოექცენ და თვითონ არც იყვნენ იქ და როგორ საიდან გაიგეს როგორ მოექცენ. იმიტომ რომ მე ვიყავი იქ ზუსტად გვერდზევი და ეგ კი როდესაც გამოდნენ მაშინ ენდობოდნენ ტევე პირველის სიუჟეტს და როცა აწყობთ ენდობიან ხოლმე ჟურნალისტებს, როცა არაც დღესაც ახსენა კრამერის ფათაშოვის ინვაინაშულმა ბატონოვანო უნდა დაგემშვიდობოთ სამწუხაროდ. იმიტომ კონფერენცია მოწაჩვენა, რომ დამსწრებიც კი არიყვნენ ქართული ოცნები და პირველ დღეს როცა ბატონი თალაპაძე გამოდიოდა და მაშინ მოვიდნენ. აი ესეც გაუგებარია ხო, ამიტომ საზოგადოებას უნდა ელაპარაკო, საზოგადოებას ერთიანად უნდა ელაპარაკო სწორედ იმ კურსზე, რომელიც არის საქართველოს დამოუკიდებლობის გარანტია, ჩვენი ევროატლანტიკური არჩევანი. სხვა შემთხვევაში ჩვენ უბრალოდ ხდები ჩვეულებრივი დონბასის და ლუგანსკის მდგომარეობაში ქვეყანა ეს პერსპექტივით, რომელიც არასდროს არ ამოვა ომიდან. ჩვენ გავიწყდება რა მდგომარეობაში ვიყავით 90-იან წლებში, რა მდგომარეობაში გვაყენებდა რუსეთი წლები მიდიოდა ომი, სანამ ისევ დასავლეთი არ ჩაიარა და არ შეაჩერა ეს ომი და 2008 წელს ისევ დაგვესხა თავს იმ მიზეზებით, რომ თურმე საქართველო მომი დაიწყო და ისევ დასავლეთმა შეაჩერა ომი და ისევ ამოვშვით რა მშვიდობიან პერიოდში. ქართულ მოწმემ გამოიყენოს ეს შესაძლებლობა, რომ მეტი უსაფრთხოების გარანტიები მიიღოს და მეტი შეკავების მექანიზმები დასავლეთისგან და ეს საუბარი ინაშვილის ნეიტრალიტეტზე რუსეთზე, ეს არის რუსული დღის წესი, რომელიც დაწერილია მოსკოვში და ის როგორც ჩვეულებრივი ერთ-ერთი პრორუსული ანტიდასავლური პოლიტიკოსი, რომელიც რანეს არჩევანი გააკეთა, ცდილობს მოსახლეობის შეცდომა შეგვანა, მათ შორის ციფრებით მანიპულირება რა 50000 ბატონოვანო, მადლობა ძალიან დიდი. ის ბოლო ახსნა თქვენ რა არგუმენტების თქვით, ახლა იმედია ისმენდნენ ჩვენი მაყურებლები და ის ადამიანები, თვით მიუხრობლობას და ნეიტრალიტეტს კი უთხრა და იმედია შეეცვლებათ აზრი. ძალიან დიდი მადლობა უნდა გითხრათ გადაცემაში მონაწილეობისთვის. მაყურებელს შევახსენებთ, რომ ვანო მაჭავარიანი ყოფილი პრეზიდენტის გიორგი მარგველაშვილის მრჩეველი საგარეო პოლიტიკისა და უსაფრთხოების საკითხებში იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი და საუბრობდით მიუხრობლობის მოძრაობასა და ნეიტრალიტეტზე, რომელზეც ჩაატარა კვლევა პატრიოტთა ალიანსმა და დღეს ჩვენ გვაწყენინეთ ქალბატონირმა და ჰეშტეგად დავაწერეთ ნატო აკაურობას. იმედი არ გვიწყეს, თუ გვიწყეს არ არის პრობლემა. არა უშავს. მოვიდეს. გადავიდეთ პრინციპში შემდეგ თემაზე. შემდეგ თემა შემდეგი არ არის პრინციპში ვიდეო, ხოლო შემდეგი ჩვენ დავით ბრაგვაძესთან ერთად საქართველოს უსაფრთხოების პოლიტიკის ინსტიტუტის დამფუძნებელთან ვისაუბრეთ და ვისაუბრეთ თემაზე, თუ რატო არის ნეიტრალიტეტი კარგი, მაგრამ არარეალური საქართველოსთვის. ხო, ნეიტრალიტეტს რაღაც თავისი მოთხოვნების შესრულება ჭირდება. ვნახოთ ეს ვიდეო და დავბრუნდებით ეთერში. დავით ბრაგვაძე იქნება ვიდეოს გმირი. ბრაგვაძე. და შემდგომ უკვე კიდევ ერთი ვიდეო უნდა გაჩვენოთ გადაცემის შესრულებამდე. რამდენი რა
მიუნხრობლობის მოძრაობა საკმაოდ ცნობილი და პოპულარული მოძრაობა იყო ერთ პერიოდში, განსაკუთრებით მცივი ომის დროს გაჩნდა ესეთი მოძრაობა, როდესაც მასში გაწევრიანდნენ ის ქვეყნები, რომლებიც არც ვარშავის პაქტის წევრები იყვნენ და არც ნატოსი და შესაბამისად ჰქონდათ ისეთი პოზიციონირება, რომ საერთოდ უბლოკო სტატუსი ჰქონოდათ, სამხედრო მიუნხრობლობის პოლიტიკა ჰქონოდათ, თუმცა რამდენად არის ეს მშვიდობის გარანტია, ცოტა საკამათო საკითხია, იმიტომ რომ ამ მოძრაობის წევრ ქვეყნებს აქვთ ერთმანეთთან ხშირ შემთხვევაში კონფლიქტები, შეგვიძლია მაგათ ინდოეთის და პაკისტანის შემთხვევა მოვიყვანოთ, რომელსაც ტერიტორიული დავა აქვთ და ხშირი სამხედრო შეხლა-შემოხლა ერთმანეთთან, აქედან გამომდინარე მიუმხრობლობის მოძრაობაში ყოფნა არ არის გარანტია იმის, რომ ქვეყანას რაიმე სახით მშვიდობა შეიძლება ქონდეს. თუ ერთი პერიოდი ნეიტრალიტეტზე იყო საუბარი, ხა პირდაპირ გვეუბნებიან, რომ სამხედრო მიუმხრობლობის პოლიტიკა უნდა ავირჩიოთ. ჩვენ უნდა ვიცოდეთ, რომ ნეიტრალიტეტი ეს არის საერთაშორისო აღიარებული სტატუსი, როდესაც ჩვენ თავს გვახვევენ იმას, რომ უნდა იყოს ფინეთის, შვეიცარიის, შვედეთის მსგავსი სახელმწიფო, მათი ნეიტრალური სტატუსი აღიარებულია მსოფლიო თანამეგობრობის მიერ და არავინ მას კითხვის ნიშნის ქვეშ არ აყენებს. ჩვენ შემთხვევაში ეს ძნელი წარმოსადგენია იმ ოკუპაციის პირობებში, რომელშიც დღეს ჩვენ ცხოვრობთ. რაც შეეხება სამხედრო მიუნხრობლობას, ეს არის ერთხრივი გადაწყვეტილება, სამხრივი გადაწყვეტილება კონკრეტული ქვეყნის არჩევანი, რომ ან თქვას, რომ ის მიუნხრობელი სახელმწიფოა და ან თუ სახელმწიფო აცხადებს, რომ არის ნეიტრალური, მაგრამ ეს ნეიტრალიტეტი არ არის აღიარებული საერთაშორისო თანამეგობრობის მიერ, არ არის გარანტიები, რომელიც ამ ნეიტრალიტეტს იცავს, დე ფაქტო გამოდიხარ, რომ ხარ მიუნხრობელი სახელმწიფო. ამ მოძრაობაში საქართველოს ჩაბმა ჩვენ შეგვიძლია იმ თავითვე გამოვრიცხოთ მთელი რიგი ფაქტორებიდან გამომდინარე. პირველ რიგში უნდა ვთქვათ, რომ ეს არ შედის საქართველოს სტრატეგიულ ინტერესებში. მეორე, ძნელია სახელმწიფომ, რომელსაც ტერიტორიული მთლიანობის პრობლემა აქვს, რომლის ტერიტორიაზეც დგანან უცხო ქვეყნის საოკუპაციო ჯარები, ილაპარაკოს სამხედრო მიუმხრობლობის პოლიტიკაზე. აბსურდულია დღეს ამ რეალობაში, რომელშიც ჩვენ ვიყოფებით, ამაზე საუბარი. თუმცა ტერიტორიული მთლიანობის პრობლემა რომც არ გქონდეს, როგორც უკვე აღნიშნეთ, ეს მოძრაობა არ ასოცირდება რაღაც წარმატებულ და განსაკუთრებით განვითარებულ ქვეყნებთან. აქედან გამომდინარე, მე არ ვისურვებდი ჩემი ქვეყნის ასოცირებას ამ კონკრეტულ მოძრაობასთან. ჩვენ თუ გამოვაცხადებთ, რომ ვართ მიუნხრობელი სახელმწიფო სამხედრო თვალსაზრისით, ეს ნიშნავს, რომ ჩვენ უარს ვამბობთ იმ წლების შრომაზე, რამე რომელიც გავწიეთ აქამდე ჩვენი ევროატლანტიკური ინტეგრაციის მიმართულებით. რასაკვირველია, ეს ნიშნავს იმას, რომ ჩვენ უარს ვამბობთ იმ რეფერენდუმის შედეგზე, რომელშიც საქართველოს მოსახლეობის უმრავლესობა მხარი დაუჭირა საქართველოს ნატოში გაწევრიანებას. თვითონ ნატოში გაწევრიანებას და ამის გეოგრაფიულ შემადგენელს, რაც შეეხება საქართველოს ამ თვალსაზრისით, პრობლემა არ აქვს. საქართველო ევროატლანტიკური სივრცის ნაწილი ისედაც არის გეოგრაფიულად და შესაბამისად ჩვენი მდებარეობა ხელს არ გვიშლის იმაში, რომ ნატოს წევრები გავხდეთ. განსხვავებული მოსაზრებები არსებობს ისტორიკოსებს შორის, რამდენად იყო ნეიტრალური სახელმწიფო საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკა. ერთია, რომ დამოუკიდებლობის აქტში იყო ხაზგასმული ის, რომ საქართველოს სურდა მშვიდობა ყველასთან და არ იყო არც ერთი ბლოკის წევრი, მაგრამ ამ შემთხვევაში უნდა გავითვალისწინოთ ის, რომ რა რეალობაში შეიქმნა პირველი დემოკრატიული რესპუბლიკა. პირველი მსოფლიო ომი მიმდინარეობდა ჯერ კიდევ მაშინ და აქედან გამომდინარე არ შედიოდა, ჩვენ ვიყავით გერმანიის მოკავშირე ქვეყანა და ჩვენ ინტერესებში არ შედიოდა ეხა, რომ მაინც და მაინც ღია პოზიცია ქონოდა იმასთან დაკავშირებით, რომ ვიყავით რომელიმე ბლოკის მხარეს ამ ომში. შესაბამისად, მაშინ როცა ბრიტანეთთან ქონდა აქტიური თანამშრომლობა და ევროპის სხვა ქვეყნებთან, ფორმალურად შეიძლება ვთქვათ, რომ რადგან დამოუკიდებლობის აქტში ეს ხაზგასმულია, იყო ნეიტრალური სახელმწიფო, თუმცა პოლიტიკა პირველი დემოკრატიული რესპუბლიკის არ იყო მაინც და მაინც ნეიტრალური სახელმწიფოს პოლიტიკა, იმიტომ რომ ამ ქალაქში იდგნენ ჯერ გერმანული, შემდეგ ბრიტანული ჯარები. აქედან გამომდინარე, ცხადია, რომ ვერ დავარქმევთ მთლად ნეიტრალიტეტის პოლიტიკას, იმას, რასაც საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკის მთავრობა აწარმოებდა იმ პერიოდში. ძნელი გამოსაცნობი არ არის, შეუიარაღებელი თვალითაც ჩანს, რომ რაც საქართველოს დამოუკიდებელი სახელმწიფოა, მას შემდეგ ამ პოლიტიკის მთავარი კონტრიბუტორი ჩვენთან არის რუსეთი და პრორუსული ძალები, რომლებიც მუდმივად გვიკიჟინებენ იმაზე, რომ საქართველო იყოს ნეიტრალური მიუმხრობელი სახელმწიფო. ხანდახან ტერმინოლოგია ცვლიან და ამით აბნევენ ხალხს, მაგალითად ადრე თუ ნეიტრალიტეტს ამბობდნენ, ეხა სამხედრო მიუმხრობლობას იძახიან, რაც კიდე უფრო უარესია ვიდრე ნეიტრალიტეტი. შესაბამისად, ეს შედის მხოლოდ ერთადერთი ძალის ინტერესებში, ეს არის რუსეთის ფედერაცია. უარი გვათქმევინოს იმ კურსზე, რომელიც ჩვენ არჩეული გვაქვს, რომელსაც მოსახლეობის უმრავლესობა მხარს უჭერს, რომელშიც წლების
რომაა ჩადებული მართლა და დიდი რესურსები გაქვს ამ მიმართულებით გარკვეული წარმატებებიც და ცხადია რომ დღეს თუ ვინმეს ინტერესებში შედის ეს არის მხოლოდ რუსეთის ფედერაცია რამდენად მიაღწევს ამას რომ ჩვენ ეს მივიღოთ ეს სხვა საკითხია თუმცა მიზანი არის რომ საზოგადოებაში გაჩნდეს აზრთა სხვადასხვაობა არ იყოს კონსენსუსი იმასთან დაკავშირებით რომ ჩვენ გსურს ევროატლანტიკური ინტეგრაცია და რაც შეიძლება უფრო გაიხლიჩოს ქართული საზოგადოების პოზიცია ამ საკითხთან დაკავშირებით საუბარია იმაზე რომ ძალიან ბევრ ფულს ხარჯავთ ამაში და საპასუხოდ ვერაფერს ვერ ვიღებთ რაც ასევე ტყუილია დღეს თუ რაიმე არის საქართველოს უსაფრთხოების გარანტია ეს არის ის პარტნიორობა რაც ჩვენ გვაქვს ჩვენს დასავლელ მოკავშირეებთან ამერიკის შეერთებულ შტატებთან იგივე ნატოსთან აქედან გამომდინარე მიზანი არის ის რომ ამ ყველაფერზე უარი ვთქვათ და აღვნიშნეთ ეთერში დავით ბრაგვაძეს უსმენთ ახლა იმაზე თუ რა არის ნეიტრალიტეტი რა არის სამხედრო მიუმხრობლობა რა განსხვავებაა მათ შორის და რატომ არ გამოვა არც ერთი და არც და პრინციპში ასოხებს რა არის მიზანი იმ ციფრების და იმ კლევის რაც დღეს გახდა ცნობილი და ახლა უკვე ბოლო ვიდეო უნდა წარუდგინოთ მაყურებელს არ არის შუაში არც ნეიტრალიტეტთან და არც სამხედრო მიუმხრობლობასთან ჩვენ და კიდევ ერთხელ წარმოგიდგინოთ მემთეური თამარ დიმიტრაძე რომელიც ჩვენი შემოქმედებით ჯგუფის მიერ მომზადებული ვიდეოს გმირია თავისი ყოველდღიური ცხოვრების შესახებ გვიამბობს ის პედაგოგია გომის მთაზე და გვიამბობს იმ გამოწვევებზე რომლის წინაშეც ადგილობრივი მოსახლეობა დგას ეს ვიდეო გახდა ძალიან პოპულარული ჩვენ სოციალურ ქსელში და გვინდა მაყურებელს კიდევ ერთხელ ვაჩვენოთ მარიამ ტაკიძე, ანა იოსავა და გოჩა კვაჭაძე მუშაობდნენ ამ ვიდეოზე. ჩვენ დაგიტოვებთ ამ ვიდეოს და დაგემშვიდობებით ხვალამდე, თუმცა სანამ დაგემშვიდობებოდეთ გადაცემის ბოლოს გვინდა ჰეშტეგის სახელით მიუსამწუმროთ გია ყანჩელის ვიდესპოტ კომპოზიტორის არა მარტო ოჯახს პრინციპში, არამედ ყველას ვისაც მუსიკა უყვარს, არა მარტო ბათუმში თუ საქართველოში, არამედ სოფლიოში ეს იყო რაც გვინდოდა გვეთქვა, გიტოვებთ ვიდეოს და გემშვიდობებით ხვალამდე ხვალ 19 საათზე ახალი ჰეშტეგებით დავრუნდებით. 19 საათი ჰეშტეგის დროა, ნახვამდის. ახლა გაუშვებთ ძროხებს. შენ გავუშვი ფათი ძროხები? მომას არი გავუშვი? აა. ხო და ახლა დემეხმარები და გამადენიებ ჩემ ძროხებსაც. დადი. ყა სამი ძროხა. ой деда аха შენ გაგუშვით ნიკო გამუშვი და ჰა წათი ესა სარძიე ამას ჩავასხა მაგერ ახლა ვედროში აჰა. ამას ახლა დავაბრუნებ. ეს არის ძველებური, ამას უძახით მაშინას და უცინ უძახდნენ სეპარატორს. ეს ადრე ამას ჩვენ კუხნას ვეძახდით, ვითომ და ადრე ამბობდნენ ძველი ხალხები, ეს არის სარძიე. აი მხარეს გამოდის კაიმაღი. სმეტანა უფრო სწორად, მაგრამ ჩვენ ასაკიანი ხალხი უძახით კაიმაღს. ხო და აგი აქეთ გამოდის რძე. მერე შეგვიძლია რომ გავაკეთოთ მერე караკი. ამ კაიმაღით გამოდის караკი. ამ რძით გამოდის ყველი, ჩლეჩილი ყველი. მემთევრებში გვიძლია რომ გავაკეთოთ ასეთი ყველაფერი კარგად ყოხთა კულტურულად და ვინც სტუმრები გვესტუმრება შერგებულად რომ იტყვი ასე გაბედულად მივართვათ 14 წელი ამ თაში დავდივარ დედაჩემი იყო მემთევრი და დედაჩემიდან მე შევისწავლე ეს რაც რომ ახლა მე ვაკეთებ კარტოფილი მოყავს ამ ძის ნაწარს ხელი უნდა ამას უნდა მოემსახუროთ
დროხები უნდა გაუშვათ, მოუწველოთ და ქალებს საერთოდ ბევრი შრომა, ბევრი ჯაფა ვითარში. 10 კლასი დავამთავრე, უფრო შრომაზე ვიბრძოლე. ვერ ვისწავლე, რა ვიცი, ბაღნები ყველაი ვასწავლე, შვილები, შვილიშვილები, 4 შვილი მყავს. 11 შვილიშვილი მყავს და 5 შვილიშვილი. ბადიში შვილები. ოდა ახლა ვცდილობ, რომ ყველა იქ ყოფილი გავიხადო და ყველას მოემსახურო სანამ შემეძლება. ხვდება მთასაც და ბარსაც ასაკიანი ხალხი. ახალგაზრდებიც კი უხვდებიან, მაგრამ უკვე ახალგაზრდებს ეს ახორია თუ ბოსელია უფრო ეზარებიან და ჩვენ ასაკის ხალხს არ გვეზარება მიჩვეული ვარ შრომაზე. ჩვენ დავამთავრეთ ახლა ამ რძის პროცესი, ხო და ახლა ამ მაშინას გავრეცხავთ. შევინახავთ და ხვალისთვის მოემზადებით. ხო და ამას მერე ამ რძით ასეთ ყველს ამოვიღებთ. ასეთი ყველი კეთდება ამიდან, ეს არის ასეთი ყველი. ჩლეჩილი ყველი. ხო და ამას მერე რომ ამოვიღებთ, დავმარილავთ და შევინახავთ ამ კასში. ხო და და ვიცი, მერე გვესტუმრება ბარში წავალთ და მივართვენთ ყველას. დანარჩენი შედგებული და დიდებული იქნება ყველაფერი. აი, მაშინაც ასე ხმაურობს და მერე გაჩერდება ეს მაშინა და იქნება ხვალისთვის მზად. ეს არის ჩემი ბოსტანი. ბაღჩა. და ასე აქაც შრომობ. ასეთი კარტოფილებია. ტვიტიც ახლავს, დრონიც ახლავს, რა ვიცი. ყველაფერი კაია. კარგი მოსავალია, კარგად შრომობთ. ასეთი მუშაობა გვაქვს ბარში. თაში. ჩავდივართ, ნიორი მოგყავს. მწვანილი მოგყავს, აგერ მწვანილებიც გვაქვს. ეს ახლა სანიორეთ გამზადებული მაქვს, რომ ნიორი დაუგო. ასეთი წვანილები მოგყავს და რა ვიცი, ჩვენი შრომა ასეთია. საფხულის მარკოვკაც მოგყავს. სტაფილო. ო, კინდი მაკიდო, რა ვიცი, ყველაფერი არ ვაღამებთ მთაში. ასე რომ ბევრი შრომაა მთას და ყველაფერი დიდებულია და კარგია. თუ იშრომებ იქნება და თუ არ იშრომებ არაფერი არ იქნება. აჰა, ეს არის კინდი, კარტოფილი და სტაფილო. ნიორიც მოგყავს. ნატურალური. ხო. ესე იგი ყველაფერი არის ნატურალური. შევეცდებით რომ ბარში რომ ჩავართ, ყველა იქ ყოფილი გავხადო ჩვენი შრომით და ასეთი არის რომ ეს ჩემი შრომა ქებულია და დიდებულია. დღეს კაი მაგირძე გამოუხადეთ და მოუწველეთ, ისე გაგრძელდება დღევანდელ საღამოს ეს პროცესი. ასე მთავრდება 3 თვის განმავლობაში ჩვენი მუშაობა, ასე იწყება და ბოლოს ასე მთავრდება. ხო და რა ვიცი, ასეა ჩვენი ნემთევრების პროცესი. აცა მივირთვათ მეზობლები ერთად კოფეს. თავისუფლები.